ძალიან მნიშვნელოვანია ძაღლებში და კატებში და განსაკუთრებით ძაღლებში სეზონურად მოხდეს ცხოველების დამუშავება პარაზიტების საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ არსებობს ისეთი პარაზიტები, რომლებიც ცხოველის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს აყენებს დიდ საფრთხეს. განსაკუთრებით აქედან აღსანიშნავია ლეიშმანიოზი, რომელიც საკმაოდ აქტუალურია საქართველოში, და დიროფილარიოზი, რომელიც ძირითადად გვხვდება უფრო ნოტიო ტერიტორიებში, ვინაიდან და რადგანაც ძირითადად როგორც წესი გადაიტანება მოსკიტების, ანუ პოღოების მეშვეობით. ამისთვის აუცილებელია პატრონები სეზონურად და შესაძლოა ზამთრის პერიოდში ციძენენ სპეციალურ ანტიპარაზიტულ წვეთებს, რომლებიც ახდენენ დაცვას ცხოველისას როგორც მოსკიტებისგან, ასევე წყილებისგან და ტკიპებისგან, და შესაბამისად ამითივე ხდება პრევენცია ამ დაავადებების. თუმცა არის ისეთი პარაზიტებიც, რომლებიც ცხოველს გადაეცემა ტკიპების მეშვეობით და ისინი იწვევენ სისხლის დაშლას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში დროული დახმარება გაეწიოს ცხოველს, რათა ფატალური შედეგები ავიცილოთ თავიდან. ლეიშმანიოზის და დიროფილარიოზის შემთხვევაში ცოტათი განსხვავებულად აქვს მდგომარეობა, იმიტომ რომ ლეიშმანიოზი ფაქტიურად განუკურნებელი დაავადებების სიაში შედის და ამიტომ პრევენცია ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ხოლო დიროფილარიოზის შემთხვევაში თუ გართულებული მდგომარეობა ასევე შეიძლება ფატალური იყოს, მაგრამ თუ არ არის გართულებული მდგომარეობა, შეგვიძლია უმკურნალოდ და ცხოველი ჯანსაღ კონდიციაში შევინარჩუნოთ. ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ამ დაავადების სადიაგნოსტიკოდ აუცილებელია ცხოველის შემოწმება, პირველ რიგში დათვალიერება ვეტერინარის მიერ და მერე უკვე ლაბორატორიული კვლევების წარმოება იმისთვის, რომ დიაგნოზი დავადასტუროთ ლაბორატორიული კვლევებით და უკვე მემართოთ სწორ მკურნალობას.